პირველად ამას გასწობა და ყველა კასპის რაიონის სოფლებიდან არის წარმოდგენილი თითოეული სოფლის კულტურა. ჩვენ გვაქვს ლამის ყანას წარმოდგენილი დავით გურამიშვილი, ჯამბაკურო რბელიანების მუზეუმი. ეს ყველაფერი ძირითადად საშუალებას აძლევს დამთვალიერებელს ნახოს როგორი იყო სოფელში ცხოვრება ძველად, ეხლანდელისგან განსხვავებით რა თქმა უნდა. დანარჩენი რაც შეეხება არის შემოდგომა. გურამიშვილობა წარმოდგენილი ეს კუთხე სოფელ ქვემოჭალიდან, რომელიც არის საზღვრის პირა სოფელი და ჩვენი სოფლის ნობათი გვაქვს წარმოდგენილი. დავლოცავ სრულიად საქართველოს, განსაკუთრებით კასპის რაიონის ჩემ ხარეს, დღეგრძელობა, დიდხანს სიცოცხლე, მშვიდობა, ჯანმრთელობა, გამხმარება, ხვავი, ბარაქა და ესეთი მთავრობა ნუ მოუშალოს ღმერთმა ჩვენ ქვეყანას. ძალიან კაი მთავრობა გვყავს. სულ გვეგზეიმებოდეს, გვედღესასწაულებოდეს. ჭირი რა თქმა უნდა დროული კაია, მაგრამ უდრო ნუყოფილიყოს ნურც ამ რაიონში, ნურჩენ ოჯახებში, ნურც სრულიად საქართველოს შეძგილოცავს სოფელს.